Hey, can you please stop bothering my kid? Sorry. გამარჯობა ჩემო კარგებო, როგორ ახართ? თქვენთან ბოლო შეხვედრის შემდეგ საკმაოდ დიდი დრო მქონდა იმისათვის, რომ მეფიქრა რაიმე ახალი და საინტერესო მეპოვა და საბოლოოდ ეს ახალი თქვენთვის გამეზიარებინა. აი პირველ რიგში რას მივაკენი? მოდი ერთად ნახოთ ეს ნახევარწუთიანი რგოლი და მერე გავაგრძელოთ ჩვენი საუბარი. ჩვენი საუბარი შეეხება ვერტიკალურ ვიდეოს, ვერტიკალურ კინოს, რომელიც ბოლო სამი წელია საკმაოდ იკიდებს ფეხს და პირდაპირ იჭრება ყოველი მაყურებლის, ყოველი მომხმარებლის ირად სივრცეში. დაიძულებს მას უყუროს, დატკბეს, მოეწონოს, არ მოეწონოს, მაგრამ ვერტიკალურ კინოსთან ერთად გაატაროს თავისი თავისუფალი და ძვირფასი დრო. რეჟისორი და პროდიუსერი თიმურ ბიგმანბეკოვი, რომელიც რამოდენიმე ცნობილი ჰოლივუდური ბლოკბასტერის ავტორია, იღებს ახალ ბლოკბასტერს, რომელიც ვერტიკალური კინოს პრინციპებზეა დაფუძნებული. ამ ფილმის მთავარი ოპერატორი საუბრობს კინოს ასეთ ჟანრზე და გვამცნობს შემდეგს. შეიძლება ითქვას, მობილური ტელეფონი გახდა ჩვენი ცხოვრების განუყოფელი ნაწილი. ასეთ აპარატში ყველაფერი მოჩანს ვერტიკალურად. შესაბამისად, ჩვენ სამყაროს უკვე აღვიქვამ არა ჰორიზონტალურად, არამედ ვერტიკალურად. კინოხელოვნებაც მთლიანად თუ არა, გარკვეული ნაწილი ნელ-ნელა გადავა ასეთი განზომილებებით და ფორმებით აზროვნებაზე და ადამიანური ისტორიებით ახალ სპექტრს და სიღრმეს შეიძენენ. Il Vertical Movie è un'idea geniale, il festival Vertical Movie è un'idea geniale perché Verticaluri kino sakmo strafi tempit vitardeboda, shesavamisat ukve zalyan didi raodenobis ertguli maqurebeli gaichina. Minda tkveni quradgeba gavamakhvilo ramodenime akhal festivalze, romlevit am imartulebit mushaob. Es aris Rusetis saertashevriso festivali Vertikala, aseve Vertical Movie festivali, aseve Vertical Film festivali da Slim Cinema. მინდა გითხრათ, რომ ჩვენი ფესტივალიც დიოგენე 20-20-ით დიდი ინტერესით აკვირდება ასეთი ჟანრის ნამუშევრებს და ცდილობს მათ მაქსიმალურ მოზიდვას. მინდა გითხრათ, რომ ეს ახალი კინობაზარია, ახალი ესთეტიკაა. მას ძალიან დიდი ყურადღებით აკვირდება ინტერნეტ სივრცე და ძალიან ბევრი მომხმარებელი ყავს. შესაბამისად კეთდება არა მარტო მოკლე და პატარა ფილმები, არამედ დიდი სერიალები, დოკუმენტური ფილმები, კეთდება ისტორიული ჟანრის დოკუმენტური შემეცნებითი კინო, კეთდება სპექტაკლები, კეთდება ანიმაციები, კეთდება კლიპები და ასე შემდეგ. This story took place with me and began at the very moment when an angry buyer gave me a thump on my head with two frying pans. Probably because I was smiling at him too much. Since then, my life has changed to until and after. I will start with the beginning, with until. I worked as a shop assistant in an appliance store. Usually I stood in the frying pans department. And all my life reminded me of this very moment. Because I lived like I was going over the same ground. აპარატურა ვერტიკალური ვიდეოსათვის საკმაოდ კომპაქტურია. ბევრად უფრო იაფიღებს, ვიდრე ჩვეულებრივი. პირველ რიგში სმარტფონის ბადე, რომელზეც შეგიძლიათ ყველანაირი სახის ობიექტივები მიამაგროთ და გამოიყენოთ ის ჩვეულ რეჟიმში. ასევე არსებობს პროფესიონალური ოპტიკა და ხმის აპარატურა. ოპტიკას რაც შეეხება, ეს არის გარე ლინზები, რომლებიც თქვენს ვიდეოს პროფესიულ დონეზე გადაიღებს და მაღალი ხარისხით ჩატეს ხმას. ბარუ ბარუ
Verticalური კინოს გადაღებისათვის რამოდენიმე პრინციპი არსებობს. Პირველი პრინციპი ეს არის, რომ მას არ აქვს კანონები. მეორე პრინციპი ის არის, რომ თუ ეძებ კანონებს, მაშინ უნდა წაიკითხო პირველი კანონი. მესამე, ვერტიკალური ფილმის ხანგრძლივობა 5-8 წუთს არ უნდა აცდეს, რადგან მობილურში ერთი ისტორიის უწყვეტი ყურადობის ხანგრძლივობა არ აღემატება 5 წუთს. Verticalური ვიდეოს დროს ფოკუსირება უფრო მეტად ხდება პერსონაჟზე და დეტალები აქ უფრო მეტად აღქმადია და ემოციურად უფრო დატვირთული ვიდრე ჰორიზონტალურში. ეს განსხვავებული რაკურსია. სცენარის დამუშავება და დრამატურგია აქ არ იცვლება. მას ისეთივე სერიოზული მოთხოვნები აქვს, როგორიც ჩვეულებრივ კინოში, მხოლოდ ამ შემთხვევაში გამომსახველობითი ფორმა და შესაძლებლობები განსხვავებულია და შეიძლება ითქვას უფრო მეტიც. და რაც მთავარია, მოტივირებული პასუხი უნდა გაეცეს შეკითხვას. რატომ უნდა მოყვეთ ისტორია ვერტიკალურ ფორმატში და არა ჰორიზონტალურში? Привет, Ан! Это Вика. Привет. Костян, Настюха. Привет. Ага, взяла с собой Капелину Масика. С нами маэстро Александр. Он человек военный. Здорово. Собралась реально очень крутая компания. Вот они, наша банда. Будем тебе постоянно звонить. Сходишь в поход, не вставая с дивана. Аккуратно. Ух ты, гребаный ты лес. Если честно, я вообще не хотел сюда идти. Это Настя настояла. Пойдем, мы так давно не виделись. Давайте сходим в поход. Ночью творился какой-то кошмар. Слава богу, выжили. Всю ночь нас преследовали странные звуки. Что-то типа вот такого. Жесть, ты достал. Ну почему? Ну за что? Зачем? Ну извини, братан. Ну что, естественно, то не безобразно. Это ужасно. Дом посреди леса, прикинь? Вообще странно. Очень странно. Прикинь, дом посреди леса. И раз! Там кто-то был. Там кто-то был. Серьезно, я реально говорю. Там какой-то человек прошел. Короче, не просто так всех затащил в этот поход. Вика пропала вообще. Не знаю, что делать. Вика! А что тут было? Отсюда надо сматываться, причем быстро. Я тут ни за что не останусь. Я еду домой. Твою мать! Скорей! Я слышу, что это не боюсь. Ну, тащи! Что это за дерьмо? Мы все умрем. Может, хорошо, что ты с нами не поехал. კონტენტების უმეტესობა მოიხმარება პლანშეტებიდან და სმარტფონებიდან, სადაც ფუნქციონირებს ვერტიკალური ფოტო-ვიდეო ფორმა. ანუ მომხმარებელს აქვს ერთმანეთში მიმოწერა, ისინი უყურებენ ფოტოებს, ვიდეოებს, აწარმოებენ ვიდეო ჩატებს. ამ დროს მთელი ინფორმაცია, გრაფიკული თუ ვიდეო, მოდის ვერტიკალურ ფორმატში. ადამიანს შეუძლია გადააბრუნოს ტელეფონი და ჰორიზონტალურ ფორმატში უყუროს გამოსახულებას ან დაწეროს ტექსტი. ეს უფრო მოსახერხებელია, მაგრამ რატომღაც ის ირჩევს ვერტიკალურ ფორმატში დარჩენას და იქ თავისი მოღვაწეობის გაგრძელებას. საქმე იმარშია, რომ 100%-დან მხოლოდ 5% ამჯობინებს გამოსახულების მობილურში, სმარტფონში ან პლანშეტში ჰორიზონტალურ ფორმატში გადაყვანას. Სწორედ ამ 95%-ისთვის ამჟამად იქმნება და ყალიბდება ვერტიკალური ფორმატის კონტენტი, სადაც ფილმები, კლიპები, სერიალები, ანუ ყველაფერი ამ კონკრეტული ფორმატისთვის იქმნება და შეიქმნება მომავალში. შესაძლებელია გაჩნდეს ვერტიკალურ ეკრანიანი კინოთეატრები,
თუკი ტელევიზორები უკვე შექმნეს ასეთი ფორმატის, ესე ძალიან მალე გახდება შესაძლებელი. ასე რომ აბურთი და ამოვიდანე. ყველაფერი ჩვენს ხელშია. გვინდა ჰორიზონტალური კიბატონო, მაგრამ არ უნდა დაგვაუწყდეს, რომ ის პარალელურად იქნება ვერტიკალური კინემატოგრაფიც. I would rather watch the crowd stand than bounce between them. I've learned to accept, learned to adapt. Even more, I've come to love my condition. I am fascinated in two things: the detail and space in a vertical taken picture. რაც შეეხება ვერტიკალური კინოს მონტაჟს და ექსპორტს, ეს თავისუფლად ხორციელდება პროგრამაში. ამისთვის უნდა შევიდეთ სეკვენსში, CTX sequence-ში, ვიდეოში, frame size-ში უნდა ჩავწეროთ 1080 და 1350. Pixel aspect ratio-ში კი უნდა ავარჩიოთ square pixel-ი. შემდეგ უნდა დავაჭიროთ save preset-ს და აქ იქნება ვერტიკალური ვიდეოს ჩვენთვის სასურველი ფორმატი, რომელსაც როცა გვინდა ამოვირჩევთ და განვახორციელებთ მასზე მონტაჟს. ასევე არ არსებობს პრესეტი ექსპორტის და აქაც უნდა შეიქმნას. ვაყენებთ მაღალი ხარისხის bitrate-ს. ვარჩევთ ფორმატს H264. საჭიროა ორპასიანი ექსპორტის დაფიქსირება, target bitrate 6 და maximal bitrate 8. So it can build itself up. We have the power. That's why I changed the state from outside in. An invisible war whose results end up floating in our eyes. Two twin paths who end up coming together. And I don't want to lie to you like I lie on social media. Anxiety gets the best of me many times. And I eat until I feel like garbage. If I wanted and to follow my passion for photography, capturing the vertical, using my ability. I've been working as an independent photographer for over 2 years now. ამით დავამთავროთ ჩვენი მიმოხილვითი ლექცია ვერტიკალური ვიდეოს შესახებ. გისურვებთ წარმატებებს. მინდა გითხრათ, რომ საკმაოდ ბევრი მასალა შეგიძლია მოიპოვოთ ინტერნეტში, ნახოთ, დაინტერესდეთ, თუ რაიმე შეკითხვები გექნებათ, მე მზათა ვარ დაგიდგეთ გვერდით და ჩემი ცოდნითა და გამოცდილებით დაგეხმაროთ. დიდი მადლობა ყურადღებისათვის. გისურვებთ წარმატებებს. ხოლო დავამატებდი იმას, რომ ეს ვიდეო გარკვეული ხარვეზებით არის წარმოდგენილი, რადგან საკმაოდ ფორს-მაჟორულ სიტუაციაში იქნა მომზადებული და გთხოვთ აქცენტი და თქვენი ინტერესი და ყურადღება გადაიტანოთ ინფორმაციაზე, რომელიც მოწოდებულია ამ მოკლე სალექციო კურსით. გაიხარეთ, შეხვედრამდე. Anger for jealousy. Everything internal is as if it's not going to change. We're not going to love more. All measures are actually running out of water. Water wars. Killing for gasoline. Getting close to the magical freakout. Help the world! Help the world! My name is Max. My world is fire. And blood.